გაგვეცანი? სტაბა მახარაძე. სტაბა რამდენი წელს ხარ? 11. და ფესტივალში თუ მიგიღია მონაწილეობა? კი. ძალიან კარგი. რომელ ფესტივალში? მივიღე მონაწილეობა მარტველში ფესტივალზე, მივიღე და ასე მივიღე საერთაშორისო კონკურს ფესტივალ თოლიაშიც მივიღე მონაწილეობა. ძალიან კარგი. სტაბა, რა არის შენი ჰობი? ჩემი ჰობი არის ხატვა, რა თქმა უნდა სიმღერა და მეგობრებთან ერთად ყოფნა. ვინ გიდა რომ გამოხვიდე? რო გაიზრდე? მომღერალი. სტაბა, დედიკოს თუ ეხმარები? კი. კი, რა შეხმარები ხალხში? უმეტესად დედიკოს ყურადღება რომ მივიქცეო დედიკომ ბევრი ან საქმეები გააკეთოს. სტაბა, სკოლაში როგორ სწავლობდი? 10-იანები მყავს. რომელი საგანი იყო სტაბა? ბუნება. ქართული. კიდე მიყვარს რა თქმა უნდა სპორტი და მუსიკა. თუ მეგობრებ მამიკოსთან და რა საკეთებ თავისუფალ დროს? მამიკოსთან კი, რა კარგი მეგობრო მაგ როგორც ძმებს ერთმანეთს ისე მეგობრო აქვს და ერთ ანუ ერთად თავისუფალ დროს ანუ დავდივართ სპექტაკლებზე თეატრში. ხანდახან თავისუფალ დრო როცა გვაქვს და სკოლა არ არის და სამსახური არ არის, დავდივართ თეატრში, ასევე სადღაც სხვა გასართობ ადგილებში და მიყვარს ერთად ძალიან თამაში, ანუ ერთად მიყვარს თამაში მე მამიკოსთან ჩემ დას ერთად მიყვარს და აი რომელი თეატრი გიყვარს შენ აი რომელი სპექტაკლი? ანუ თეატრი მიყვარს, მოზარდ მაყურებელთა თეატრი მიყვარს და სპექტაკლი. ყველაზე მეტად რომელსაც ვიყავი მე, ანუ ეხა ამ წლებში რომელ სპექტაკლებს ვიყავი, ყველაზე მეტად მიყვარს იავნანამ რაკნა. კარგი, საბა, ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებ. მადლობა თქვენს. ჩემი ქალაქი, ძველია, მაგრამ ასე მგონია, ჩემი ქალაქი.